ხელისუფლების მიმართ ნდობა ისტორიულ მინიმუმზე. NDI-ის ახალი კვლევით ოპოზიციის ჯამური რეიტინგი ქართულ ოცნებას აღემატება. როგორია კვლევის სხვა შედეგები? დაიწყება თუ არა თბილისის მერის გარშემო დაჯერების სერია, რა ინფორმაცია აქვს ოპოზიციას და რატომ პროგნოზირებენ ისინი კალათის კარიერის დასასრულს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. საქართველოს მოსახლეობის სულ უფრო დიდი ნაწილი უკმაყოფილოა ხელისუფლების მუშაობით და ქვეყნის განვითარების კურსით. NDI-მ დღეს მისი მორიგი კვლევა გამოაქვეყნა, რომელიც აჩვენებს, რომ პოლიტიკური სურათი ქვეყანაში ბოლო თვეების განმავლობაში რადიკალურად არის შეცვლილი. გამოკითხულთა 53% კერძოდ თვლის, რომ ქვეყანა მიდის არასწორი მიმართულებით. ასეთი უარყოფითი შედეგი კი 2009 წლიდან მოყოლებული არ დაფიქსირებულა ამ კვლევაში, ანუ მას შემდეგ, რაც NDI საქართველოს მოქალაქეების განწყობებს იკვლევს და სწავლობს. მოსახლეობის ეს განწყობა კი პირდაპირ აისახება ორი მთავარი პოლიტიკური ძალის ლიდერების შეფასებებზე. კერძოდ ისტორიულ მინიმუმზე 49-ზეა დასული ბიძინა ივანიშვილის ნეგატიური რეიტინგი და ის ამ უარყოფითი შედეგით პირველია ქართველ პოლიტიკოსებს შორის. ივანიშვილის პოზიტიური შეფასება კი 17-ს არ აღემატება. რაც შეეხება მიხელ სააკაშვილს, მისი ნეგატიური რეიტინგი 39-ია, დადებითი რეიტინგი კი 26%. და როგორია კვლევის სხვა შედეგები, ნათია გოგსაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რას აჩვენებს NDI-ის ახალი კვლევა, როგორ შეიცვალა პოლიტიკური და სოციოლოგიური სურათი ქვეყანაში. მთავარი ტენდენციები გამოკვეთილია იმ კვლევაში, რომელიც ნოემბრის ბოლოსა და დეკემბრის დასაწყისში ჩატარდა და შეინიშნება მკვეთრად გაუარესება მთავრობის საქმიანობის მიმართ მოსახლეობის დამოკიდებულების და ძალიან საინტერესოა მონაცემი, რომელიც აჩვენებს გამოკითხულთა დამოკიდებულებას არის თუ არა საქართველოს დემოკრატია და აქ არის კრიტიკული ციფრი 59% მიიჩნევს, რომ საქართველოს დემოკრატიული ქვეყანა არ არის და თუ შევადარებთ ამ მონაცემს 2010 წელს, მაშინ ეს ციფრი იყო 46%, რაც მოსახლეობა ამბობდა, რომ ქვეყანა დემოკრატიულად არ ვითარდება. მთავრობის საქმიანობის შეფასება მკვეთრად ნეგატიურია და 64%-ს აღწევს, მაშინ, როდესაც 2018 წელს 59% მიიჩნევდა, რომ მთავრობის საქმიანობა არ იყო დადებითი, ხოლო 30% მიიჩნევს, რომ მთავრობის საქმიანობა არის პოზიტიური. ისტორიულ მინიმუმზეა დასული პარლამენტისადმი საქართველოს მოსახლეობის უნდობლობმა საკანონმდებლო ორგანომ საკუთარი ანტირეკორდი მოხსნა და ახლა უკვე მის მიმართ უარყოფითი განწყობილი არის 57%, ხოლო 9% ამბობს, რომ პარლამენტი კარგად მუშაობს, 64% კი მიიჩნევს, რომ საერთოდ პარლამენტი არ გამოხატავს ხალხის აზრს. ასევე ძალიან დაბალია სასამართლოს რეიტინგიდან ნდობა სასამართლოს მიმართ, არსაჯულების მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება აქვს 45%-ს, კარგად კი სასამართლოების მუშაობას აფასებს 10%, ალბათ ბოლო პერიოდის პოლიტიკური სასამართლოების შემდეგ ეს გადაწყვეტილება და ეს დამოკიდებულება მოულოდნელი არც ყოფილა. რაც შეეხება პოლიციის საქმიანობას, აქაც არის კლების ტენდენცია დადებითი განწყობების კუთხით, 53% მიიჩნევს, რომ პოლიცია კარგად მუშაობს, 19% კი აცხადებს, რომ ცუდად. ასევე საინტერესოა, ბუნებრივია NDI-ის კვლევების დროს პოლიტიკური რეიტინგები და მოსახლეობის განწყობა ამა თუ იმ პოლიტიკური ლიდერის მიმართ. ამჯერად დასმული იყო შეკითხვა ასე, თუ როგორი დამოკიდებულება აქვს პოლიტიკური ლიდერების მიმართ გამოკითხულებს, ეს მისცემენ თუ არა ამ ლიდერებს ხმას არჩევნების დროს საქართველოს მოქალაქეები, ეს შეიძლება პირდაპირ არ იყოს ასახული ამ ციფრებში, თუმცა აქ ლიდერობს დავით ბაქრაძე 34%-ით, ქართული ოცნებიდან არის კახა კალაძე, ასევე 34%-ით, შემდეგ მოდის შალვა ნათელაშვილი, ამის შემდეგ არის ალეკო ელისაშვილი, რომელსაც აქვს 20% დადებითი და 20 უარყოფითი, შალვა შავგულიძე და გიორგი გახარიას მიმართ 34% უარყოფითად არის განწყობილი, 27% კი მას დადებითად აფასებს და ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორია ამ ცვლილებების ფონზე 20 ივნისის მოვლენებისა და პროპორციული სისტემის ჩაგდების შემდეგ პოლიტიკური პარტიების მიმართ საქართველოს მოსახლეობის დამოკიდებულება და ასეთ შეკითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პოლიტიკურ ძალას მისცემდით ხმას. 20% აქვს ქართულ ოცნებას, ერთიან ნაციონალურ მოძრაობას 13,
ევროპული საქართველოს მონაცემი გაზრდილია 8-მდე, ლეიბორისტებს აქვთ 5%, პატრიოტთა ალიანსს 4%, პოლიტიკური პლატფორმა ახალი საქართველოს 3%-იანი მხარდაჭერით სარგებლობს, ნინო ბურჯანაძესაც 3% აქვს, გირჩს აქვს 2% და აქ აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის, რომ ამ კვლევისა და ამ გამოკითხვის დროს NDI-მ გამოიყენა ახალი მეთოდი, ეგრეთ წოდებული გაყოფის მეთოდი, პირისპირ კი არ გამოკითხეს რესპონდენტები, არამედ მათ გადასცეს პლანშეტი, სადაც იყო დასმული შეკითხვები, ჩამონათვალი იყო გაკეთებული პოლიტიკური პარტიების, თავად აჭერდნენ სასურველ პარტიას და იმ პოლიტიკურ ძალის მიმართ სიმპათიებს თავად გამოხატავდნენ, რომელიც თავად მოსწონთ და როგორც NDI-ის ხელმძღვანელები აცხადებენ, ამან გავლენა იქონია შემდგომ პოლიტიკური პარტიების რეიტინგზე. საინტერესოა ასევე მონაცემი, რომელიც აცახავს არჩევნებში მონაწილეობის მსურველთა რაოდენობას. 75% გამოკითხულების აცხადებს, რომ წავა და მიიღებს აუცილებლად საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას, 35% კი წინააღმდეგია და თუ რა ტენდენციები გამოხატა კვლევამ და რამდენად მნიშვნელოვანი იყო სწორედ პროპორციულ სისტემის ჩაგდების შემდეგ ამ ტიპის გამოკითხვის ჩატარება, ამის შესახებ თავად ლორა ტორტონმა და CRRC-ის საქართველოს წარმომადგენელმა კობა თურმანიძემ ისაუბრეს. ძალიან შემაშფოთებელია ის ტენდენცია, რომელიც ამ კვლევაში გამოიხატა. მზარდი ტრენდი შეინიშნება სხვადასხვა დემოკრატიული ინსტიტუტების ნდობის კლების კუთხით. ისეთი, როგორიც არის პრემიერის ოფისი, ზოგადად მთავრობის საქმიანობის შეფასება და პარლამენტი. ძალიან შემაშფოთებელია ასევე ის მონაცემი, რომლის მიხედვითაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ქვეყანას არ აფასებს როგორც დემოკრატიულს. თავად პარლამენტს საკმაოდ ნეგატიური შეფასება აქვს ამ კვლევაში. მოსახლეობა ფიქრობს, რომ პარლამენტი არ ითვალისწინებს მათ აზრს. რთულია მათთვის კომუნიკაცია დეპუტატებთან. ამბობენ, რომ პარლამენტის წევრები საკუთარი ან პარტიის ინტერესებს ემსახურებიან. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იზრუნონ იმაზე, რომ ეს მონაცემი გამოსწორდეს საარჩევნო წელს. რაც შეეხება პარტიების მხარდაჭერას. კონკრეტული პარტიების მხარდაჭერა კვლავას დაბალი მაჩვენებლითაა გამოხატული. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამბობს, რომ ან არ იცის, ან არც ერთი პარტია არ დგას მის შეხედულებებთან ახლოს. რაც შეეხება მიმდინარე მოვლენებს, კვლევა ჩაეშვა ზუსტად მაშინ, როცა პარლამენტმა გამოაქვეყნა თავისი გადაწყვეტილება არ დაუჭიროს მხარი პროპორციულ არჩევნებს. მოსახლეობის დიდმა ნაწილმა იცოდა ამის შესახებ და გამოკითხულთა 70% ამ მოვლენას უარყოფითად აფასებს. რაც შეეხება პოზიტიურ მესიჯებს, მოსახლეობა კვლავაც მყარად განაგრძობს ქვეყნის მიზნის მხარდაჭერას გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი. ჩვენ გამოვიყენეთ კვლევის ახალი მეთოდი პირისპირ გამოკითხვის ნაცვლად რესპონდენტებს მივეცით პლანშეტები, სადაც ჩამოწერილი იყო შეკითხვები, ისინი სასურველ პასუხებს თავად ირჩევდნენ. ჩვენ გვაქვს უარყოფითი ტენდენცია თითქმის ყველა საჯარო ინსტიტუციის, გარდა ქართული ჯარისა, ყველა სამინისტროს და ყველა პოლიტიკური ლიდერის შემთხვევაში გარდა კახაკანაც. საგანგაშო ტენდენცია პარლამენტის და სასამართლოს შემთხვევაში. ეს არის აღმავანი უარყოფითი შეფასების ტენდენცია ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე. პარლამენტის შემთხვევა განსაკუთრებით ყურადსაღებია იმ კუთხით, რომ აქ გვაქვს უარყოფითი შეფასება, მზარდი უარყოფითი შეფასება არა მარტო პარლამენტის როგორც ინსტიტუციის მიმართ, არამედ დეპუტატების როგორც ხალხის წარმომადგენლების მიმართ. და როგორც თქვენ უკვე ნახეთ, კვლევამ აჩვენა მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულება პროპორციული სისტემაზე გადასვლის შესახებ გადაწყვეტილების ჩაგდებამ. 70% ამბობს, რომ ეს იყო ნეგატიური გადაწყვეტილება, რაც შეეხება ნატოსა და ევროკავშირთან მიმართებაში საქართველოს მოსახლეობის განწყობას. ეს უცვლელია, 82% მიიჩნევს, რომ საქართველოს ევროკავშირის წევრი უნდა გახდეს, ნატოში ინტეგრაციას მხარს უჭერს 74% და ასევე უნდა შევნიშნოთ ისიც, რომ NDI-ის კვლევაში შესწავლილი არა ბოლო პერიოდის პოლიტიკური, არამედ მედია გარემოც და მედია ლანდშაფტიც, რომელიც ბოლო პერიოდში შეიცვალა და მიშა მინდა მოგილოცო შენს და ჩვენს მაყურებელსაც, რომ მთავარი არხი უკვე მეორე ტელეარხია 12%-იანი მხარდაჭერით, რომელსაც მაყურებელი ირჩევს როგორც საინფორმაციო წყაროს. ნათია გოგზაძემ გაგვაცნო NDI-ის კვლევის შედეგები დეტალურად. ბიძინა ივანიშვილის რეიტინგის რეკორდულ გაუარესებასთან ერთად ქვემოთ მიდის თითქმის ყველა ინსტიტუციის მიმართ ნდობაც. პოლიტიკოსების აზრით ივანიშვილმა კარგად იცის, რომ ის არჩევნების მოგებას სამართლიანი თამაშის წესებით ვერ შეძლებს და ძალაუფლების შენარჩუნებას სწორედ სახელმწიფო უწყებების ხელში ჩაგდებით ცდილობს. ამას კი ეწირება ის ფუნდამენტური ინსტიტუტები, რაზეც სახელმწიფო დგას. თამარ ბაღაშვილი გაგვაცნობს, რა პოლიტიკური შეფასებები მოჰყვა NDI-ის დღევანდელ კვლევას, რომელიც ძალიან ბევრი მიმართულებით აჩვენებს რეიტინგების გაუარესებას. თამარ, რას ამბობენ პოლიტიკური ლიდერები დღევანდელი შედეგების გაცნობის შემდეგ?
ეს არის ქართული ოცნების დასასრული და პირადად ბიძინა ივანიშვილის დასასრული. სწორედ ასე აფასებენ ოპოზიციის წარმომადგენლები NDI-ის ბოლო კვლევას და ამბობენ, რომ ეს შედეგები სრულად, ზუსტად და ადეკვატურად გამოხატავს საქართველოს მოსახლეობის განწყობას. ის, რომ ბიძინა ივანიშვილი არის რეკორდსმენი ნეგატივის რეიტინგში და ქართული ოცნების რეიტინგი მინიმუმამდეა დასული და ასევე მოსახლეობის განწყობა ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით არის ისტორიულ მაქსიმუმზე და ისინი ნეგატიურად აფასებენ ქვეყნის განვითარების კურსს, ოპოზიციის შეფასებით ეს არის სწორედ მართველი გუნდის პირადად ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების წარმომადგენლობის მმართველობის შედეგი, ვინაიდან მათ არ შეასრულეს ამ 8 წლის განმავლობაში არც ერთი დაპირება, რომელიც მისცეს მოსახლეობას და სულ ბოლოს კი ყველაზე უარესი რაც იყო, ეს იყო საუკუნის ტყუილი, რომლითაც ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ უარი თქვა საკუთარ დაპირებაზე პროპორციულ სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით. თუმცა ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს შედეგებიც აჩვენებს, რომ იმის მიუხედავად თუ რა სისტემით ჩაატარებს ბიძინა ივანიშვილი მომავალ არჩევნებს, ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი მაინც დასრულებულია. ამავე დროს ოპოზიციის წევრები არ გამორიცხავენ, რომ ბიძინა ივანიშვილის მორიგი სამიზნე ახლა შესაძლოა გახდეს კახი კალაძე, ვინაიდან ის არის ამ ეტაპზე ერთადერთი მმართველი გუნდიდან, ვის მიმართაც მეტნაკლებად მოსახლეობას აქვს შენარჩუნებული დადებითი განწყობა. ეს არის ქართული ოცნების მმართველობის დასასრულის დიაგნოზი. ქართულმა ხალხმა განაჩენი გამოუტანა ივანიშვილის არაფორმალურ მმართველობას. გაუარესდა ყველა მაჩვენებელი, რისი გაუარესება შეიძლებოდა. ნეგატიურ რეიტინგში ივანიშვილი არის რეკორდსმენი. ქართული ოცნების აი ეს მმართველობის ჩავარდნილი მაჩვენებლები ამავე დროს ძალიან აზიანებს ქვეყანას. არავის ჯერა რომ შეიძლება ქვეყანა, ეკონომიკა სწორი მიმართულებით განვითარდეს. ხელისუფლების რეიტინგი 1/13 მიდამოებში არის, სულ პარტიებს 60% აფასებს და აქედან 20%-ია ქართული ოცნების. ეს რომ გადავიანგარიშოთ 100%-ზე გამოვა 33%, მისი პარტნიორი პატრიოტთა ალიანსი ანათის 40%-ზე ქვევით არის. ალბათ ახლა ეცემიან კალაძეს, იმიტომ რომ ხელისუფლებაში კალაძის გარდა არავის არ აქვს ნდობის რეიტინგი მისაღები და ხა ივანიშვილის სტილი ისეთი არის, რომ ეხლა შიდა პრობლემები კიდევ უფრო გაღრმავდება. NDI-ის კვლევამ კიდევ ერთხელ ცალსახად აჩვენა, რომ ხელისუფლების მიმართ ნდობის კატასტროფული ვარდნის ფონზე მნიშვნელოვნად იზრდება პროდასავლური ოპოზიციური პარტიების მიმართობა, მათ შორის ევროპული საქართველოს მიმართ და მათი ჯამური რეიტინგი დღეს ბევრად აღემატება ქართული ოცნების რეიტინგს და ეს ნამდვილად არ არის სიახლე ქართული ოცნებისთვის, არც ივანიშვილისთვის, რომელმაც სწორედ აი ამ შედეგის, პოლიტიკური შედეგის გამო გადააგდო ქართული მოსახლეობა და უარი თქვა პროპორციული არჩევნების ჩატარებაზე. და რა თქმა უნდა ხელისუფლება გამოადეტყვის, რომ არ ენდობიან ამ კვლევებს, მაგრამ ამას ენდობა მოსახლეობა და ამ ნდობას და ამ შედეგს ჩვენ ვნახავთ 20 წლის არჩევნებზე. ფაქტი არის ერთი, რომ ხალხს ივანიშვილის რეჟიმი აღარ უნდა. ფაქტი არის ის, რომ ოპოზიციის რეიტინგი არის გაზრდილი, ფაქტი არის ის, რომ ივანიშვილის რეიტინგი არის დავარდნილი, პრაქტიკულად განულებული არის, რაც ნიშნავს იმას, რომ ოპოზიცია აუცილებლად ხელისუფლებაში არ აქვს მნიშვნელობა როგორ არჩევნებს ჩაატარებს. რაც შეეხება მმართველი გუნდის შეფასებებს, უმრავლესობის წევრები ტრადიციულად უნდობლობას უცხადებენ NDI-ის მაჩვენებლებს და ამბობენ, რომ წინა შემთხვევებშიც არჩევნების წინ ჩატარებული რეიტინგები არ დაემთხვა არჩევნების შედეგებს და როგორც ისინი აცხადებენ, NDI-ის კვლევის საპირისპიროდ ქართულმა ოცნებამ გასულ არჩევნებში საკონსტიტუციო უმრავლესობა მიიღო და სწორედ ეს მოლოდინი აქვთ ახლა მომავალი არჩევნებისგან ქართული ოცნების წევრებს. კიდევ ერთმა ლიდერმა უმრავლესობის გიავორსკიმ კი ყველა აი ეს მაჩვენებლები, რაც დღეს გამოქვეყნდა, მთავარ არხს დააბრალა და NDI-ის ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია უწოდა. სასწაული გაინგრა ქვეყანა დასრულდა. ჯიუტად სამწუხაროდ საკმაოდ ავტორიტეტული კვლევითი ორგანიზაცია ისევ სიარასს ატარებინეს კვლევებს, რომელიც არა 3 და 4 ან 2% თან ცნობილების ფარგლებში, არამედ რამდენიმე 10% აცდა თითქმის ყველა შემთხვევაში საბოლოო შედეგებს. ტენდენციურობასთან მიმართებაში შეგვიძლია გავიხსენოთ მაგალითად 2016 წლის მარტის კვლევა CRRS-ის ჩატარებული, სადაც ქართულ ოცნებას ჰქონდა 15%. თუ გამოვალთ შესაბამისი ლოგიკით
პიკიდან მაშინ ქართულმა ოცნებამ აიღო 59% და მოიპოვა საბოლოო ჯამში საკონსტიტუციო უმრავლესობა, მაშინ გამოდის, რომ დღევანდელი მონაცემებით 60%-ზე მეტს აიღებს 20-20 წლის არჩევნებში ქართული ოცნება, ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. მთავარი შეტევის მიზანი თქვენი NDI-ის ამ ორგანიზაციის ნაციონალური მოძრაობის იყო, არის და დარჩება ბიძინა ივანიშვილი. ასე რომ თქვენს მიერ დასმული შეკითხვებიც რასაკვირველია უნისონში მოდის იმ კვლევებთან, რომელსაც ატარებს თქვენივე შექმნილი არასამთავრობო ორგანიზაცია, კვლევითი ორგანიზაცია. და ამ NDI-ის ზოგადად რაში მეტყობა რომ უმრავლესობის აი ამ შეფასებების მიუხედავად კვლევა აჩვენებს, NDI-ის კვლევა აჩვენებს, რომ შედეგები არის მართლაც უმძიმესი, მოსახლეობის ნდობა არსებული ხელისუფლების მიმართ არის ისტორიულ მინიმუმზე, ყველა ინსტიტუციის და პირადად ბიძინა ივანიშვილის მიმართ და ამიტომ ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ იმის მიუხედავად თუ რა სისტემით ჩაატარებს ბიძინა ივანიშვილი მომავალ არჩევნებს, ქართული ოცნების ხელისუფლება აუცილებლად დასრულდება. თამარ ბაღაშვილმა გაგვაცნო პოლიტიკური რეაქციები NDI-ის კვლევაზე და ამ კვლევაში ქართული ოცნების ლიდერებიდან გახაკალაძე ერთადერთია, ვისი პერსონალური დადებითი რეიტინგიც 30% ზევითაა. ოპოზიციაში არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ეს მაღალი რეიტინგი გახდა ის მიზეზი, რის გამოც დედაქალაქის მერი ივანიშვილისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ გახაკალაძის წინააღმდეგ კორუფციული გამოძიება უკვე დაწყებულია, ეს თბილისის მერმაც იცის და სულ რამდენიმე დღეში დაჭერების სერიებიც დაიწყება. მერის ოპონენტები არც იმას გამორიცხავენ, რომ უახლოეს კვირებში კახაკალაძე საერთოდ ოპოზიციის რიგებში ციხილონ. მაკა ანდრონიკაშვილი განაგრძობს ამ თემაზე საუბარს მთავარის ეთერში. მაკა, რა აძლევთ ოპოზიციაში ამ საკმაოდ ხმაურიანი განცხადების გაკეთების საფუძველს? დედაქალაქის მერიაში მაღალი თანამდებობის პირების დაჭერებს აანონსებს ალეკო ელისაშვილი, რომელიც ირწმუნება, რომ უახლოეს პერიოდში კორუფციულ გარიგებებთან დაკავშირებით საგამოძიებო უწყებები უკვე გახსნიან მთავარ კარტებს და იტყვიან და დააკავებენ იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალო კავშირში არიან დედაქალაქის მერთან და ერთ-ერთ ქართული ოცნების ლიდერებს შორის ერთ-ერთ ყველაზე რეიტინგულ პოლიტიკოსთან. ელისაშვილის განცხადებით მთავარი მიზეზი არის კორუფციული გარიგებები, თუმცა ივანიშვილის ბრძანება არ უკავშირდება, როგორც ელისაშვილი ამბობს, იმას, რომ ის ებრძვის კორუფციას, არამედ ამის მიზეზი არის დაპირისპირება კახაკალაძესთან და კახაკალაძის გადაწყვეტილება დატოვოს მმართველი გუნდი. ელისაშვილის მტკიცებით, კალაძემ უკვე დაიწყო პოლიტიკური ურთიერთობები ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერებთან და მან გარკვეულ რამოდენიმე ადამიანს შეუთვალა კიდეც, რომ საჭიროების შემთხვევაში ის ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგაც წავა. ელისაშვილი ამ ადამიანების სახელებს და გვარებს არ ასახელებს, თუმცა ამბობს, რომ ეს ინფორმაცია არის სარწმუნო, რაც შეეხება ბრალდებებს და საგამოძიებო უწყებაში დაწყებულ გამოძიებას. ელისაშვილი ამბობს, რომ საგამოძიებო უწყებებმა კალაძის წინააღმდეგ ძიება უკვე დიდი ხანია დაიწყეს კორუფციულ გარიგებებზე ამახვილებს ყურადღებას ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ლევან ხაბეიშვილიც. ხაბეიშვილის განცხადებით შემთხვევითი არ არის, რომ დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ გუშინ სწორედ კორუფციაზე ისაუბრა და მოუწოდა საკუთარ თანამშრომლებს მსგავს სკანდალში არ გაეხვიონ. ხაბეიშვილი ამბობს, რომ კალაძემ გუშინ ერთგვარი თავის დაზღვევა გააკეთა. თვეზე მეტია სუსი ანტიკორუფციული იძიებს კალაძის კორუფციულ საქმეებს და რამდენადაც ვიცი არაერთი ადამიანი დაიკითხა არქი ჯგუფის და კალაძის კორუფციული სქემის შესახებ და ჩემი ინფორმაციით უახლოეს მომავალში დაიწყება დაჭერები კალაძის უახლოესი გარემოცვის წევრების. ყველა ხვდება, რომ ქართული ოცნების და ივანიშვილის გემი იძირება ახლა, როდესაც შეერთებულ შტატებში ღიად ლაპარაკობენ, რომ ივანიშვილს ანგარიშები უნდა გაუყინონ, ნიშნავს, რომ ივანიშვილის საქმე არის წასული და ამას კალაძე ძალიან კარგად ხედავს. და მან შეუთვალა ოპოზიციის რამდენიმე ლიდერს, მე სპეციფიური ურთიერთობა კალაძესთან და ჩემს არ შემოუთვლია, რომ მას თუ ხელს არ ახლებენ, ის საჭირო დროს დაუპირისპირდება ივანიშვილს და მის ჩამოგდებაში დანარჩენ ოპოზიციას დაეხმარება. კალაძის განცხადება ნიშნავს პირდაპირ იმას, რომ სავარაუდოდ მას აქვს ინფორმაცია, რომ მის გარშემო დაიწყებენ ადამიანებს დაკავებას და ეს იქნება მისთვის გამაფრთხილებელი. თუმცა არ მგონია, რომ ახლა ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტოს რეალური კორუმპირებულის და ყაჩაღის ამ შემთხვევაში კალაძე დაჭერა. გავს ილუზიები არ მაქვს, რომ ბიძინა ივანიშვილი და კალაძე ერთმანეთს დაუპირისპირდება მარტივი რამის გამო. არ მგონია, რომ ორმა ყაჩაღმა, რომლებმაც ერთმანეთზე ძალიან ბევრი რამ იცის, ერთმანეთს ასე პირდაპირ და ღიად დაერინონ, ხო? მით უმეტეს პროგრეს ბანკის საქმეში ჩვენ ვიცით, რომ ერთად არიან ბიძინა ივანიშვილი და კახი კალაძეც.
ამ წუთებში დედაქალაქის მერი კახიკალაძე იმყოფება ერთ-ერთ ბაღში, რომელიც სულ დღეს გაიხსნა. კახიკალაძე ჩემს გვერდით იმყოფება და მე მას ვკითხავ, დღეს თქვენს მისამართით გავრცელდა ბატონო კახი ბრალდებები. საუბარია იმაზე, რომ იგეგმება უახლოეს დღეებში მაღალი თანამდებობის პირების დაკავება. მერის მაღალჩინოსნებს გულისხმობ და საუბარია იმაზე, რომ თქვენ ეს უკავშირდება თქვენსა და ბიძინა ივანიშვილს შორის არსებულ დაპირისპირებას. რომელ კორუფციულ გარიგებაზე რა ერთი სამი მიკროფონებს ჭრით სიტყვით. ბატონო კახი, პირველ რიგში გვაინტერესებს თქვენი ყოფები ბაღში, რომლის რეაბილიტაცია დასრულდა და ახლა პირველ ნახეთ რომ გითხართ მაგას და ამ ბაღში. გეტყვით ყველაფერს. პირდაპირ ეთერში ვარ, ბატონო კახი. დადექით პატივი ეცეთ თქვენ კოლეგებს. ბატონო კახი, პირდაპირ კამერები. დაგეკეთე რა რამდენი ბატონო კახი, პირდაპირ ეთერში ვარ. რატო ხართ ეგეთი აგრესიული? არ ვარ აგრესიული. არ შეიძლება უხერხულეთ თქვენ კოლეგებს ეცეთ. კაი მე არ მცემთ პატივს, არ მცემთ. არ არის პრობლემა, მაგრამ თქვენ კოლეგებს ეცეთ პატივს. დადექით და ყველა კითხვას უპასუხებთ. მე არც ერთი კითხვა არ დამიტოვებია უპასუხებთ. დადექით. ბატონო კახი, მოგყვებით რამდენი ხანია? კითხვა დაგისვით, პირველი კითხვა დაგისვით და პირდაპირ ეთერში. დადექით და გაუშვი და კითხვას სვავ და ჩამიწერე. ბატონო კახი, ბაღში ვიმყოფებით, რომ გითხართ რამდენი? ვერც არ არიან. არა, ვერც. დაკავშირებით. ბატონო კახი. ხო, სიცხულია ეს. საბავშვო ბაღში ვარ. მოსული და ამასთან დაკავშირებით დავსვათ. ეხა ხო ხვდებით რომ უშლით ხელს თქვენს კოლეგებს. დადექით ნორმალურად, civilურად და გიპასუხებთ რა გჭირს. რა მნიშვნელობა აქვს პირდაპირში ვარ თუ არა პირდაპირში? გაიწიეთ, დადექით ნორმალურად და გიპასუხებთ ყველა კითხვაზე. კარგით, ოპერატორებო, მზად ხართ, შემიძლია რო კითხვა დავსვა? ბატონო კახი. კორუფციულ გარიგებებსა და მოსალოდნელ დაჭერებთან დაკავშირებით. კარგით. შეგვიძლია ბიჭებო, მზად ხართ? დღეს ვიმყოფებით ეხლა ამ წუთში ჩუღურეთის რაიონში, სადაც განვახორციელეთ. რა გჭირთ? გიპასუხეთ, რა მნიშვნელობა აქვს პირდაპირში ხართ? დამელოდეთ, გავაკეთებ შეფასებას იმ პროექტთან დაკავშირებით, სადაც დღეს ვიმყოფებით და მერე დასვით შეკითხვებით და გიპასუხებთ. რა გჭირთო? არაფერი არ გჭირს. აბა რა მოგივიდათ, მოითმინეთ ერთი წუთი. და როდის არ გამიცია პასუხი? დადექით ნორმალურად, civilურად. არა ადამიანურად იქცევით. არ გსვენიათ უბრალოდ. მე არა ბატონო კახი. რო არ ხვდები რო არ გსვენიათ და უსირცხვილო რო ხარ ხვდები მაგას. მადლობა. არაფრის. ესე იგი ეხლა ამ წუთში ვიმყოფებით ჩუღურეთის რაიონში, სადაც განვახორციელეთ ძალიან მაგარი პროექტი. ესე იგი ორი პროექტი იქნა განხორციელებული. ერთი ძველი ბაღის რეაბილიტაცია, რომელიც იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში და შეუძლებელი იყო სწავლის პროცესის გაგრძელება და მეორე პროექტი მთლიანად ახალი ბაღის მშენებლობა განხორციელდა. ჩუღურეთის რაიონი არის იმ რაიონებს შორის, სადაც ყველაზე დიდია მოთხოვნა ბაღებზე. თქვენ იცით რომ ყოველწლიურად ბავშვების რაოდენობა იზრდება, იმიტომ რომ ხარისხი ბაღების არის გაცილებით მაღალი, ვიდრე კერძო საბავშვო ბაღებში. ჩვენ იმ მოთხოვნებს ვაკმაყოფილებთ, რაც საერთაშორისო სტანდარტი ქვია, რასაც საერთაშორისო სტანდარტი ქვია. და რა თქმა უნდა, ამაზე არ ვჩერდებით, ვაგრძელებთ მუშაობას და გვინდა რომ ყველა რაიონში ასეთი მაღალი დონის ბაღები გავხსნათ. კიდევ 3 ბაღის მშენებლობა მიმდინარეობს ჩუღურეთის რაიონში, რომელიც უახლოეს მომავალში იქნება დამთავრებული და პატარებს ექნებათ შესაძლებლობა მივიდნენ უკვე გარემონტებულ ახალ კეთილმოწყობილ საბავშვო ბაღს. ახლა შევიძლია კითხოთ ბატონო კახი. მინდა როგორ შეაფასებთ NDI-ის კვლევებს ბატონო კახი? დაჭერებთან დაკავშირებით. NDI-ის კვლევებს რაც შეეხება მე იგივე პოზიცია მაქვს, რასაც ადრე ვსაუბრობდი. მე მგონია, რომ ეს არის მიზანმიმართული პოლიტიკური манипуляციები, რომ საზოგადოება გარკვეულწილად შეიყვანოს შეცდომაში, თუმცა არავის არაფერი არ გამოუვა. ჩვენ კარგად ვხედავთ, სტატისტიკად შესაძლებელია ამოვიღოთ და ვნახოთ თუ როგორი კვლევები ქვეყნებოდა 2012 წლამდე, 2012 წლის მერე და რა შედეგები იდებოდა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, ანალიზის გაკეთება ძალიან მარტივია. ბატონო კახი, ახლა მაინც მიფასებთ. ჩემ რეიტინგს რაც შეეხება, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ძალიან კარგად ვიცი ხალხის დამოკიდებულება. პირადად ჩემს მიმართ, ჩემი პარტიის მიმართ, ასე რომ ძალიან კარგად გვაქვს ჩვენ ეს ურთიერთობები საზოგადოებასთან, ხალხთან აწყობილი და მომავალშიც ვაგრძელებთ გაგრძელებას, გავაგრძელოთ ეს ურთიერთობები და მიდგომები ჩვენი ქვეყნის შესახებ. ბიძინა ივანიშვილის რეიტინგი არის ძალიან დაბალი. შესაბამისად, ივანიშვილზე მაღალი რეიტინგი აქვს ბატონო კახი. რა ხდება, ანუ რას ნიშნავს ეს, აი როგორ ვითხრათ? ყველა ქართული ოცნების ლიდერზე მაღალი რეიტინგი.
დასვით შეკითხვა გიპასუხებთ. დაჭერებთან დაკავშირებით კითხვას პასუხობთ თუ არ პასუხობთ? ბატონო კახი, 15 წუთია უფრო მეტი გეკითხებით ერთი და იგივეს. და იგნორს ვიღებ მხოლოდ ან შეურაცხყოფას თქვენგან. გეკითხებით, საუბარია იმაზე, რომ დედაქალაქის მერიის მაღალჩინოსნების დაკავებები იგეგმება. ეს არ ინერვიულოთ მაგაზე, არ ინერვიულოთ, როგორმე ჩვენ მოვახერხებთ, რომ ყველაფერი იყოს ძალიან კარგად. კორუფციულ გარიგებებს არ ინერვიულოთ მაგაზე. არ ინერვიულოთ. ბატონო კახი, თქვენ არ გაწყობნა რა. რა ეტაპია საზოგადოებასთან მოლაპარაკებები? საბაგიროზე ყველას გიპასუხებთ. მაშას ეს იყო თბილისის მერის პირველი კომენტარი თემაზე იგეგმება თუ არა მერიაში დაჭერების სერია. კახაკალაძე აი ესეთი თავდაჯერებით პასუხობს შეკითხვას, რომ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება და ურჩევს ჟურნალისტებს ამ საკითხზე არ ინერვიულონ. NDI-ის მიერ გამოკითხულმა მოქალაქეებმა კი ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე უარესი შეფასება მისცეს პოლიციის საქმიანობას. რაც სხვა ფაქტორებთან ერთად ბუნებრივია, გაზრდილი კრიმინალითაც აიხსნება. 90-იანების სტილში გამთენის 4 საათზე ქობულეთში სოკარის ბენზინგასამართი სადგური დააყაჩაღეს. გამოძიებისთვის ჯერჯერობით დაუდგენელმა პირებმა ოპერატორი გასკოჩეს და გადახდის აპარატი გატეხეს. ქეთა ციცქიშვილი ისაუბრებს მომხდარის დეტალებზე ახლა პირდაპირ ეთერში. ქეთა, რა მოხდა გასამართ სადგურზე და მოახერხეს თუ არა ყაჩაღებმა ფულის წაღება? ჯერჯერობით უცნობია მოახერხეს თუ არა ყაჩაღებმა ფულის წაღება. ეს ინფორმაცია არავის აქვს. ერთადერთი ვინც ამ ყველაფრის შესახებ დაზუსტებული დეტალები იცის არის ის დაცვის თანამშრომელი, რომელიც ადგილზე იმყოფებოდა, თუმცა ის ახლა პოლიციაშია გამოკითხვაზე გადაყვანილი. არავინ იცის მის გარდა რამდენი ადამიანი იყო დაყაჩაღების დროს სოკარგაზის გასამართ სადგურზე. თავდამსხმელები იქ დაახლოებით გამთენისას 4 საათზე მივიდნენ. წებოვანი ლენტით გაკოჭეს დაცვის თანამშრომელი და ცდილობდნენ აპარატის გატეხვას. ამას კვალი არსებობს ადგილზე. იქ ადგილზე ამ დროს არავინ იმყოფებოდა, თუმცა სოკარის თანამშრომლებმა, რომლებიც შემდეგ მივიდნენ უკვე ტერიტორიაზე, ამბობენ, რომ სხვა ინფორმაცია ამის გარდა არ აქვთ. მხოლოდ ის იციან, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ ფაქტზე უკვე ყაჩაღობის მუხლით დაიწყო გამოძიება. დაახლოებით ღამის 4 საათზე მოხდა თავდასხმა სოკარ ჯორჯიაგაძის ქობულეთის სერვის ცენტრის ოფისზე. სავარაუდოდ მიზნად ჰქონდათ გადახდის აპარატის გახსნა. გაკოჭეს ერთი დაცვის თანამშრომელი და ზემოქმედება არის აპარატზე. ზუსტად ვერ ვადასტურებ თანხა წაღებული არა აწაღებული. ვიღაცა შემოსულა და გაიტანა აგნება. წაღება უნდა თქვენი ერთი იყო ვერ გავდით არ ვიცი არ გავსაუბრები ვარ ვზივართ აქ ვებსახვერტ წაღებულიაო თანხა როგორ არ ვიცი ვერ გავდით. ეს თანამშრომელი როგორ არის დაცვის თანამშრომელი ამ დროს? პოლიციაში არის ამ დროისთვის იმყოფება პოლიციაში. რა მოხდა სოკარის გასამართ სადგურზე? იმ ადამიანის გარდა, ვინც იქ ტერიტორიაზე იმყოფებოდა, უნდა იყოს ასახული ვიდეო კადრებზეც, რომელიც დაფიქსირებული აქვს სავარაუდოდ კამერებს, რომლებიც ყველა კალონკაზე მრავლად აყენია. ეს ვიდეო კადრები სავარაუდოდ უკვე ამოღებული აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს და შესაბამისად მარტივი უნდა იყოს დადგენა და იდენტიფიცირება იმ ადამიანების, ვინც დაყაჩაღებას ცდილობდა სოკარის კალონკაზე. თუმცა ჯერჯერობით გამოძიებას არავინ დაუკავებია, არც ის არის ცნობილი, როგორც გითხარით, რამდენი ადამიანი მონაწილეობდა ამ დანაშაულში. ქეთა ციცქიშვილი საუბრობდა ქობულეთში მომხდარი ყაჩაღობის შესახებ და ქურდობა მოხდა გორშიც. წმინდა წყლის დასახლებაში აკოფაშვილების ბინა გაქურდეს. წაღებულია ფული და ძვირფასეულობა. შემთხვევა ღამით მოხდა, როდესაც სახლში არავინ იმყოფებოდა. მომხდარის დეტალებს გიორგი ახალკაცი გორიდან მოგვიყვება. დიახ, გორში ეგრეთ წოდებული მეჯლისხევის ბარაკების დასახლებაში მცხოვრები აკოფაშვილების ოჯახი ძველი ახალი წლის ღამეს გაქურდეს. შემთხვევა იმ დროს მოხდა, როდესაც ოჯახის წევრები სოფელში იმყოფებოდნენ. შემთხვევის ადგილზე ისინი მალევე დაბრუნდნენ და შენიშნეს ადამიანები, რომლებიც ფანჯრიდან გადადიოდნენ. როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, წაღებული არის დიდი რაოდენობით ოქრო და ფული. ადგილზე მოსულმა სამართალდამცველებმა ვერც ეგრეთ წოდებული სუნის ანალიზის აღება ვერ შეძლეს და ვერც სხვა პირების თითის ანაბეჭდები ვერ აღმოაჩინეს. აი აქედან შემოვიდნენ, ღამის 11 საათი რომ მოვედით და შემოვედის სახლიდან თუ რა მაშინვე გაიქცნენ. რამდენი იყვნენ?
არ ვიცი, სავარაუდოდ 1-4 კაცის გაკეთებულია. აი სპეციალისტები არიან, თათმანებით, პირბადეებით იყვნენ შემოსული. ანაბეჭდები რამე არაფერი არ დატოვეს. დამნაშავეები 80% თუ იცი, რატო არ უნდა დაკითხო? 2 დღე გავიდა, 80% დამნაშავე ვიციო და არ აკითხა. ქურდები გავიდნენ თუ არა, დაურეკე მაშინოთვე და ცხელკვალზე მოვიყვანე და დავაყენე. აი, რო საქმე აიღვეთ მეთქი. ვერ გაიგეს. კარადა გადმოვწიეს, აქ აღარაფერი აღარ იყო უკვე. და იქ მედო ოქროული ბეჭდები, გამოაღებდი თუ არა გარდირობს, ეგრევე ელაგა ბეჭდები და საყურეც. რომ გამოვაღეთ გარდირობი, აი მარტო გამოვაღეთ ცხელკვალზე და რომ ნახეთ აღარ იყო უკვე. და რომ მოვიდნენ თან იძახდნენ, რომ ხელი არაფერს მოვკიდოთ და მართლაც. და აღარ იყო აღარც საყური, აღარც ბეჭდები და ცხელკვალზე კი, მაგრამ ანუ 2 ანაბეჭდი ჩანსო. და ესე იგი იმათი არც სუნია, არც ანაბეჭდი. საქმეს გორის პოლიცია ქურდობის მუხლით იძებს, თუმცა დაზარალებულები ეჭობენ, რომ საქმე თაროზე შემოიდება, ვინაიდან უკვე 2 დღეზე მეტი გავიდა მომხდარიდან და ამ დრომდე არც ერთი ეჭვმიტანილი დაკითხული არ არის. ეს გიორგი ახალკაცი იყო. ჯანდაცვის ყოფილი მინისტრის პირველი კომენტარი ჰეპატიტის მედიკამენტების სკანდალზე. დავით სერგეენკო პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს საკითხს, რომლის მიხედვითაც თითქოს და 9 მილიარდის წამალი უვარგისი გახდა და პაციენტებმა ამ მედიკამენტებით ვერ ისარგებლეს. მთავრობის ყოფილი წევრის მტკიცებით არც ერთი პაციენტი მომხდარი ფაქტით არ დაზარალებულა და არც ერთ მათგანს მკურნალობის დროს ვადაგასული მედიკამენტი არ მიუღია. რაც შეეხება ფასს, სერგეენკოს თქმით, აუდიტის სამსახურის ფასი სავარაუდოდ ვიკიპედიის მეშვეობით არის შედგენილი, რაც მისი თქმით არასწორი გადაწყვეტილებაა. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ვალდებული იყო, რომ რაღაც განფასება გაეკეთებიან დონაციაზე და ვარაუდობ, რომ მათ აიღეს ვიკიპედიაში ან რაიმე ესეთ პორტალში ნანახი 2016 წლის ფასები, სადაც ეს მართლაც მაღალი ღირებულების არის. 18 წელს ეს უკვე 8-ჯერ ნაკლები ღირდა, თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა. ერთადერთი მნიშვნელობა აქვს შედარებისათვის. თუ იგივე ფასებს ავიღებთ, გამოვა რომ დღეის მდგომარეობით ჩვენ უკვე 17 მილიარდი ლარის მედიკამენტი გვაქვს დახარჯული იმ 65,000 პაციენტის მკურნალობაზე. ინფექციური საავადმყოფოს ექიმები დღეს დილას კლინიკაში არ შეუშვეს. სამსახურში მისულ ექიმებს განუცხადეს, რომ რეაბილიტაციის მიზნით მათი შენობა უახლოეს მომავალში უნდა დაიცალოს. კლინიკის ექიმები ტერიტორიის მესაკუთრე კომპანია ავერსის მიერ კლინიკის სახურავის შეკეთების მიზნით ადმინისტრაციულ შენობასთან ჯებირების აღმართვას აპროტესტებენ. მედპერსონალი დარწმუნებულია, რომ შენობის დატოვების შემდეგ სხვა ალტერნატიულ სივრცეში პაციენტების მკურნალობა შეუძლებელი იქნება. ინფექციური კლინიკის ექიმები შენობის დასატოვებლად კონკრეტულ ვადას და ჯანდაცვის სამინისტროსგან შესაბამის რეაგირებას ითხოვენ. მისი შეწყვეტა რის მცდელობაც ახლა აქვს ავერსის მთელი საავადმყოფოს გაჩერებას გამოიწვევს და არა მარტო საავადმყოფოს, იმ ამბულატორიული პაციენტებისაც, რომლებიც ათასობით მოდის დღის განმავლობაში. თუ ჩვენ შეგვეზღუდა ჩვენი საქმიანობის განხორციელების უფლება, იძულებული ვიქნებით, რომ გავჩერდეთ. ინფექციური პროცესის მართვის ჩაშლა არის აქ. ამაზე პასუხს აგებს არა მარტო ავერსი და მასთან დაკავშირებული ხელმძღვანელობა, არამედ ალბათ რა ვიცი, სახელმწიფოც, რომელმაც გარკვეულწილად მეტი პასუხისგებლობა უნდა გამოხატოს, როდესაც ქვეყანაში ერთადერთი დაწესებულების ხელყოფა ხდება. რასაც კოლექტივი გადაწყვიტავს, იმას აპირებს ჩვენი დეპარტამენტი, ინფექციურ სნეულებათა დეპარტამენტი. ალბათ გამოსავალი მოიძებნება და გონიერება გაიმარჯვებს, იმიტომ რომ სასწავლო პროცესის ჩართვა და პაციენტების ასე, როგორ ვთქვა, მკურნალობის პროცესის ჩაშლა დაუშვებელია. სისხლიანი გარჩევა თბილისში რესტორან გაბალას მომღერლები ამტკიცებენ, რომ ისინი საქართველოში აზერბაიჯანის საელჩოს ატაშემს სცემა. მათივე მტკიცებით დიპლომატს ვუგარ მამედოვს არ მოეწონა სომეხი მომღერლის რუსულენოვანი სიმღერის აზერბაიჯანულ რესტორანში შესრულება, რის შემდეგაც სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა და დაარტყა. იმის გამო, რომ დიპლომატს იმუნიტეტი იცავს, ადგილზე მისულმა პოლიციამ ბევრი ვერაფერი გააკეთა. აზერბაიჯანული რესტორნის თანამშრომლები დამნაშავის დასჯას და ქვეყნიდან გაძევებას ითხოვენ.
გუშინ ამ რესტორანში მღეროდით როგორც ყოველთვის. აქ აზერბაიჯანის საელჩოს თანამშრომლებიც იყვნენ. კლიენტების შეკვეთით რუსული სიმღერა შევასრულეთ. ამ დროს საელჩოს მაღალ ჩინოსანის სახელად ვუგარი მომიახლოვდა. თქვენ ბოზებო, ამ სომხურ სიმღერას რატომ მღერით? სომეხის ნამღერიაო და ეს კამათი დაიწყო. ჯერ ჩემს მეწყვილეს ანარს დაარტყა და მკერდის არეში დაზიანებები მიაყენა. შემდეგ კი მეც დამარტყა. პირველ სართულზე ჩამომიყვანა და ჩხუბი აქაც გაგრძელდა. შუბლში დამარტყა, აქაურობა სისხლით იყო სავზე. შემდეგ სასწრაფო გამოიძახეს. სასწრაფოს მერე აქაურობა პოლიციელებით და უშიშროების თანამშრომლებით გაივსო. პოლიციელებმა გვითხრეს, რომ ეს დიპლომატია და ვერაფერს უზამთო. ჩვენ ვუთხარით, რომ ბოდიში მოიხადოს და საერთოდ ის საქართველოსთან გაძევებულ იქნას. ჩვენ აზერბაიჯანის ელჩს ვიცნობთ. ის ძალიან კარგი ადამიანია, მაგრამ საელჩოში ასეთი აღვირახსნილი მაღალჩინოსანი არ უნდა მუშაობდეს. მეც და მესხათავს ეგ ადამიანი ჯერ მემცემა, აგერ ნახეთ მკერდზე როგორი დაზიანება მომაყენა. გვადანაშაულებდა რატომ მღერით სომხურ სიმღერასო, არა და მსგავსი არაფერი ყოფილა, ძალიან აგრესიული იყო. იქ მანდილოსნებიც იყვნენ და მათთან უხამსი სიტყვებით მოგმართავდა. აზერბაიჯანის ელჩს ხო ეს ადამიანი გაათავისუფლოს თანამდებობიდან. ასეთები მას იმიჯს სულახავენ. ის გამოგვაგინებდა, გვეუბნეოდა მე რასაც გეტყვით უნდა შეასრულოთო. წარმოიდგინეთ, აქაურობა პოლიციით იყო სავსე, მაგრამ მაინც აგრესიული იყო და კიდევ გვესხმოდა თავს. რა გარიგება შედგას ხელისუფლებასა და 20 ივნისის აქციის დარბევაში მონაწილე სპეცრაზმელებს შორის. მთავარი არხის რეპორტაჟი პოლიტიკური განხილვის თემა გახდა. იურისტებისა და პოლიტიკოსების თქმით, მძიმე დანაშაულში ბრალდებული სპეცრაზმელების სახლში გაშვება აჩენს განცდას და გონივრულ ეჭვს, რომ არსებობდა წინასწარი შეთანხმება მათსა და მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრ გიორგი გახარიას შორის. დუმილის სანაცვლოდ ისინი მათ სპეცრაზმელებს დაპირდნენ თავისუფლებას, ასევე ფულად კომპენსაციას. მთავარმა არხმა ასევე რომ სპეცრაზმელი ზაზა ფანცხალაშვილი, რომელიც განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა და კამერების წინაც კი დამიზნებით ესროდა მშვიდობიან მოქალაქეებს, ახლა იპოთეკარი გახდა და ფულს პროცენტით ასესხარს. მათ მიიღეს მესიჯი. უნდა შეასრულოთ ნებისმიერი ჩვენი დავალება და თქვენ არ დაიჯდებეთ ამისთვის. მეტიც სათანადო პრემიებსაც გამოგიწერთ და იქნებით სასათბურე პირობებში. ამ ფონზე 20 ადამიანი 20 პირამდე 20 ბრალდებულამდე პატიმრობაში იმყოფებოდა. დღეს კიდევ 7 რჩება სამოქალაქო პირი პატიმრობაში და მათ მიმართ მე ვიტყოდი პირდაპირ ხორციელდება პოლიტიკური დევნა და რეპრესიები. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩნდება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ და რანაირად ხდება აი ამ სპეცრაზმელების გარიდება ამ პროცესიდან და გარდა ამისა, მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ზოგიერთ მათგანს ალბათ ანგარებით მოტივებიც გაუჩინეს იმასთან დაკავშირებით, რომ ზედმეტი არ ელაპარაკონ და ეს ინფორმაციამ თუნდაც არ გამოჟოროს საზოგადოებაში იმასთან დაკავშირებით, რომ რომელმა მინისტრმა რომელ მომენტში გასცა განკარგულება და რამდენად კანონიერი იყო ის დავალებები, რომელსაც მათ აძლევდნენ. ეს ყველაფერი ამ ყველაფერზე საზოგადოებას აქვს ბევრი კითხვის ნიშანი და ეს ყველაფერი აუცილებლად იქნება გამოძიებული. ამ საქმეს ნათელი მოეფინება მას შემდეგ, რაც ეს ხელისუფლება შეიცვლება და ჩატარდება 20 ივნისის სამარცხვინო ღამის ობიექტური გამოძიება. და მაშინ დადგინდება, ვინ რა ბრძანება გასცა, ვინ მიიღო კონკრეტული გადაწყვეტილებები, წვიები ვინ შემოიტანა, გარე პერიმეტრზე პოლიცია ვინ გამოიყვანა, ბრძანება ვინ გასცა, გაფრთხილების გარეშე რომ დაწყებულიყო დარბევა, თვალებში სროლის ბრძანება ვინ გასცა და ასე შემდეგ. ამ დეტალებს საზოგადოება აუცილებლად გაიგებს, ოღონდ ხაზი მინდა გავუსვა არა ამ ხელისუფლების პირობებში. მას შემდეგ რაც ივანიშვილს შევცვლით, მერე გახდება ბევრი რამ ნათელი. გლდანის ციხე კიდევ ერთ სკანდალს შეეხოვა. მთავარი არხის რეპორტაჟის საპასუხოდ ციხის ადმინისტრაცია ავრცელებს ვიდეო მასალას, თითქოს პატიმარმა პავლეაშვილმა თვითდაზიანებები მიიღენა. თუმცა მსგავსი ამ კადრებში არაფერი ჩანს. თავდაცვის მიზნით გავრცელებული ვიდეოს ციხის ადმინისტრაციის წინააღმდეგ ადვოკატი გამოიყენებს. მასალაში ჩანს, რომ გიორგი პავლეაშვილი სამარტო საკანში ცუდად არის, გადაადგილება უჭირს და ადგომისთანავე ეცემა დაბლა და ამის შემდეგ ძლიერი სისხლდენა იწყება. თუმცა საკანში მის დასახმარებლად არავინ შედის. გიორგი პავლეაშვილი ახლა საავადმყოფოს პალატაშია გადაყვანილი, რომლის ამსახველი ფოტო მთავარმა არხმა მოიპოვა. გააცკაფცელდა ვიდეო მასალა და ვიდეო მასალაზე თანდართული კომენტარი ჩემი შეფასებით სრულიად წინააღმდეგობაში მოდის ერთმანეთთან. ვიდეო კამერაში ფაქტიურად არ ჩანს ის, რომ თავს ურტყავს
უნიტას ან რაიმე ნივთს. პირდაპირ ჩანს და გარკვევით არის, რომ უძლურად, ანუ გადაადგილებას ცდილობს პატიმარი, გადაადგილების მომენტში ვარდება. ერთადერთი შეფასება ჩემი ამ ვიდეო მასალის არის ის, რომ სულიად ნაცემის შეუძლოდ ყოფი გადაადგილების ცდილობისას ვარდება. გიორგი რურუას ადვოკატები სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნას ელოდებიან. გუშინ გდანის ციხეში იძულებით აღებული დნმ-ის შემდეგ ადვოკატებს მოლოდინი აქვთ, რომ მტკიცებულებები გაყალბდება და იარაღზე, რომელიც რურუას თითის ანაბეჭდები, რომელზეც არ აღმოჩნდა რურუას თითის ანაბეჭდები, მოულოდნელად მის დნმ-საც იპოვიან. იურისტებს ეჭვი არ ეპარებათ, რომ მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებლის წინააღმდეგ საქმე სწორედ ამ ტელევიზიასთან კავშირის და მისი სამოქალაქო აქტივიზმის გამო შეიკერა. ოპოზიცია აცხადებს, რომ რურუას საქმეზე საერთაშორისო თანამეგობრობას საქმის კურსში ჩააყენებენ. რურუას არავითარი იარაღი არ ქონია, მათ ეს იარაღი, ვიხმაროთ ეს ფრაზა, ჩაუდეს მაყუჩთან ერთად, შემდეგ უკანონოდ მოიპოვეს მისგან დაოქმების გარეშე დნმ-ის კვალი, ეს კვალი დაიტანეს იმ იარაღზე, ახლა დღეს უკვე ოფიციალურად აიღეს მისგან დნმ-ი და უნდათ ამით დაამტკიცონ, მაგრამ არის ბევრი გარემოება, რომელიც მაძლევს უფლებას საზოგადოებას აი პირდაპირ დაუპირდერო. გიორგი რურუას გამართლებით და სრული რეაბილიტირებით დამთავრდება ეს საქმე. თავს დაესხნენ გიორგი რურუას საპატიმროში მას მისი დნმ-ის ნიმუშის ასაღებად ადასტურებს იმას, რომ ეს არის მთლიანად თავიდან ბოლომდე შეკერილი, ასე ვთქვათ, საქმე, ყალბი საქმე, რომელიც ხელისუფლებამ შექმნა იმისთვის, რომ გაანეიტრალოს დამოუკიდებელი ტელევიზიის დამფუძნებელი და საპროტესტო მოძრაობის ძალიან აქტიური მხარდაჭერი გიორგი რურუა. ჩვენ, რა თქმა უნდა, ამის შესახებ ჩავაყენებთ საქმის კურსში საერთაშორისო თანამეგობრობას. ცალსახა პოლიტიკური მოტივები ამ საქმეში, ცალსახა ის, რომ ის ისჯება საკუთარი აქტივობის გამო, ამიტომ არაფერი გასაკვირი არ არის ხელისუფლების ქმედებაში. ჩვენ ხედავთ, რომ რურუა ამ შემთხვევაში არის ხელისუფლების მძევალი. 20 ივნისის საქმეზე დაკავებული ირაკლი ოქრუაშვილი სასამართლომ პატიმრობაში დატოვა. დღეს პროცესი ახლო ღონისძიების საკითხი გადაისინჯა, თუმცა სხდომას თავდაცვის ყოფილი მინისტრი პროტესტის ნიშნად არ დასწრებია. სხდომაზე სახელმწიფო ბრალდების 3 მოწმეც გამოიკითხა, მათგან 2 გამომძიებელია და 1 შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელი. ახლობის ღონისძიების საკითხი იქნა განხილული, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ძირითადი პრინციპში ძირითადი მოწმეები, რომლებსაც რაღაც შეხება მაინც ჰქონდა ოქრუაშვილთან და ან შეამჩნიეს ის, დაკითხულნი არიან, მაინც რჩება პატიმრობაში, რაც ასევე პოლიტიკური გადაწყვეტილება მგონია. აქამდეც ასე იყო და დღესაც ასე. ყველაზე კომიკური რაც იყო აღკვეთის გადასინჯვა, სადაც მოსამართლემ თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ირაკლი ოქრუაშვილის პატიმრობაში და მას ორჯერ აქვს მიჟიდი, წინასწარმეტყველების პატიმრობა არსებობს საშიშროება, რომ იგი მიიმამოს. ანუ აქედან გამომდინარე, უნდა დარჩეს იგი პატიმრობაში. საერთაშორისო მასკარადი, რომელიც ძალიან მალე დასრულდება, იმედი გვაქვს ყველას და ოქრუაშვილის თემა თავისუფლებას. უნდა არსებობდეს ახალი არსებითი მნიშვნელობის მქონე განმეორება, რაც ზემოქმედებას მოახდენს ახლო ღონისძიების შეცვლილებას და გაუქმებას. დღეის მდგომარეობით ასეთი განმეორება ბრალდებული ირაკლი ოქრუაშვილის მიმართ სახეზე არ გახლავთ, რაც გაანეიტრალებს იმ საფუძვლებს, რაც გახდა ახლო ღონისძიების სახელმწიფოს გამოყენების საფუძველი. ეს გახდათ მიმალის საფრთხე, დანაშაულებული საქმიანობის გაგრძელებისა და მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხეები. მოგეხსენებათ, რომ გრძელდება საქმის არსებითი განხილვა და იკითხებიან მოწმეები, შესაბამისად აღნიშნული საფრთხეები არსებობს. სასამართლომ მას დადასტურებულად მიიჩნია, შესაბამისად შერჩეული ახლო ღონისძიება დარჩა უცვლელად ძალაში. პარლამენტში დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მოხსენებას მოისმენენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. საგარეო ურთიერთობათა და ტერიტორიული მთლიანობის ადგენისა და დეოკუპაციის საკითხებთან დაკავშირებული დროებითი კომისიის ხდომაზე არ იმყოფება ოპოზიცია, რომელიც ბოიკოტის რეჟიმშია. დღევანდელი დახურული შეხვედრის მთავარი თემა კი ოკუპირებულ აფხაზეთში არსებული ვითარება იქნება. ტერიტორიული მთლიანობის კომისიას და საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტს დღეს გვაქვს ერთობლივი მოსმენა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის. დღის ეს რიგში გვაქვს ასევე მეორე საკითხი, რომელიც ეხება საქართველოს პარლამენტის მუდმივი მოქმედი დელეგაციების შემადგენლობაში მცირეოდენ ცვლილებებს.
და ამასთან დაკავშირებით დღეს იმართება სხდომა. რაც შეეხება კონკრეტულად მეორე ნაწილს, სადაც მოგვექნება უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლების მოსმენა, ეს ეხება ბოლო დროს აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებს, ოკუპირებულ აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებს და ჩვენ სამსახურისგან მივიღებთ დეტალურ ინფორმაციას იმ პროცესების შესახებ, რაც ვითარდება ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ოკუპირებული ცხინვალის უშიშროების განცხადებით, ეგრეთ წოდებული უშიშროების სამსახურის განცხადებით, ქართულმა მხარემ უპილოტო საფრენი აპარატით 14 იანვარს ეგრეთ წოდებული საზღვარი დაარღვია. ინფორმაციის თანახმად აპარატი სოფელ წნელისის რაიონში 4 საათის განმავლობაში სადაზვერვო მიზნებით დაფრინავდა და ოკუპირებული რეგიონის სიღრმეშიც შევიდა. საოკუპაციო რეჟიმის განცხადებით ეს მორიგი დარღვევა ადასტურებს ოფიციალური თბილისის მიზნებს ვითარების შემდგომი ესკალაციისთვის. განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ ქართული სპეცსამსახურები ჟურნალისტებსა და აქტივისტებს ისეთ სოფლებში არ უშვებენ, საიდანაც ვითარების ობიექტური შეფასება იქნებოდა შესაძლებელი. პუტინის განზრახვა მუდმივად დარჩეს ხელისუფლებაში. ასე აფასებენ ქართველი ექსპერტები რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებას საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. სახელმწიფო დუმა დღეს უკვე განიხილავს ვლადიმერ პუტინის მიერ დასახელებული ახალი პრემიერ-მინისტრის მიხაილ მიშუსტინის კანდიდატურას. რუსეთის უკვე ყოფილი პრემიერი დიმიტრი მედვედევი კი პუტინმა დააქვეითა. სავარაუდოდ ის უშიშროების საბჭოს უფროსის მოადგილის თანამდებობას დაიკავებს. ასევე პოსტი დატოვა რამზან კადიროვმაც, ჩეჩნეთის მმართველმა, მისი წასვლის მიზეზად შრომის უნარობა დაასახელა და დროებით საკუთარი შემცვლელიც დანიშნა. სირიაში რუსული ავიაციის იერიშებს 25-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის რამდენიმე ბავშვი ემსხვერპლა. დაშავებულია ათეულობით ადამიანი. მედიკოსების განცხადებით, რამდენიმე მათგანის მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა. რუსული ავიაციის მიერ იდლიბის რეგიონში ალ-ჰალის ბაზარი და იდლიბის სავაჭრო ინდუსტრიული ზონები დაიბომბა. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ პრეზიდენტის წინააღმდეგ იმპიჩმენტის საბრალდებო დასკვნა სენატს უკვე ოფიციალურად გადაუგზავნა. დოკუმენტი ხელმოწერილია წარმომადგენელთა პალატის სპიკერის ნენსი პელოსის მიერ. დონალდ ტრამპის წინააღმდეგ წაყენებულ ორ ბრალდებას შორის არის ძალაუფლების ბოროტად გამოყენება და კონგრესში მიმდინარე გამოძიებისთვის ხელის შეშლა. იმპიჩმენტის ბოლო ეტაპი კონგრესის ზედა პალატაში მომავალი კვირიდან დაიწყება. დონალდ ტრამპი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში მესამე პრეზიდენტია, რომლის წინააღმდეგ იმპიჩმენტის პროცესი განხორციელდება. 2020 წლის ზამთრის მესამე ახალგაზრდულ ოლიმპიურ თამაშებში ქართველი სპორტსმენების ისტორიული შედეგების დაფიქსირებას განაგრძობენ. პირველი ბრინჯაოს მედლის შემდეგ ახლა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი წარმატება საქართველოს ზამთრის ახალგაზრდულ ოლიმპიურ თამაშებზე პირველი ჩემპიონი ჰყავს და ეს ისევ მოციგურავეთა წყვილმა ალინა ბუტაევამ და ლუკა ბერულავამ მოიპოვეს. ორი დღის წინ მათ ბრინჯაოს მედლების მოპოვება შეძლეს. გუნდი ქარიჯი, რომლის შემადგენლობაში ალინა ბუტაევა და ლუკა ბერულავასთან ერთად გამოდიოდა მოცეკვავე წყვილი იაპონიიდან, ერთეულებში რუსი და ესტონელი მოციგურავები გუნდურ ასპარეზობაში ოლიმპიადის გამარჯვებულები და ოქროს მედლის მფლობელები გახდნენ. რადიო ჯაკოს ტრადიციული დაჯილდოება სასტუმრო ბილდმორმა უმასპინძლა. სპორტული რადიო საუკეთესოებს სპორტის არაოლიმპიურ სახეობებში ავლენს ხოლმე. წელს ჟურნალისტებისა და ფედერაციების წარმომადგენელთა რჩეული სამბოს ნაკრების ლიდერი ვახტანგ ჩიდრაშვილი გახდა, რომელმაც ევროპული თამაშებისა და მსოფლიო ჩემპიონატის მოგება შეძლო. გოგონათა შორის კი ჯილდო საქართველოს მოჭადრაკეთა ნაკრების წევრს მერი არაბიძეს გადაეცა. საუკეთესოები სულ 10 ნომინაციაში გამოვლინდნენ. ვარ ევროპული თამაშების ჩემპიონი, მსოფლიოს ჩემპიონი და აქედან გამომდინარე სიმართლეს ვიტყვი ველოდებოდი. ჩემთვის ორივე შეჯიბრი იყო ურთულესი, მართლაც, იმიტომ რომ ამოცნობის სპორტსმენი მე ძალიან კარგად ვიცნობს, როგორც ასევე მე ვიცნობ იმას და ძალიან ძნელია იმ სპორტსმენთან ილეთის გაკეთება. წელს პირველად გავხდი, ასე ვთქვათ, ეროვნული ჩემპიონი, ანუ საქართველოს ჩემპიონი ქალთა შორის. ეს მნიშვნელოვანი იყო ჩემს კარიერაში ეს წარმატება, ასევე მსოფლიო ჩემპიონატზე
და ევროპის ჩემპიონატზე საპრიზო ადგილები დავიკავეთ. ძალიან მიხარია რომ ამ დაჯილდოებაში მოვხვდი. ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ამ ტრადიციას და 15 იანვარს ეს ტრადიციული თარიღი რადიო ჯაკოს დაბადების დღესთან ესე ვთქვათ დაკავშირებული თარიღი არის, მაგრამ გადაიქცა როგორც ზანეთ უფრო კარგ ტრადიციად, რომ არაოლიმპიურ სპორტის სახეობებში ვავლენთ საუკეთესო სპორტსმენებს. ასეთი იყო მთავარი ამბები ამ დროისთვის, ჩვენ პირდაპირ ეთერში უკვე 3 საათზე დავბრუნდით.